ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოს თან ერთად მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის მორიგის სტომარი მხოლოდ ქართულის ფინალისტი ჯგუფ ალილოს წევრი საბა კემუარია მადლობა საბა ჩვენთან მომძანებისთვის გაგიმარჯო შენ საღამო მშვიდობის გვესტუმრა ესე იგი ახალი სიმღერა და სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ როგორ გადავიტანეთ აი ეს პანდემიის პერიოდი დღეს აქტუალურია მაინც ამ თემაზე საუბარი მით უმეტეს ჩემს გადაცემაში იმიტომ რომ დღეს ფაქტურად გაიხსნა სეზონი ჩვენს ეთერში ჩემი გადაცემის და სწორედ ამიტომაც აი დასავლეთში ჩემებთან მშობლებთან ზუგდიდში კაი ეზო ანუ ვერი გრძენი ხო ფაქტიურად ვერი გრძენი კი ნამდვილად ბინაში რომ ყოფილიყავი გამოკეტილი რაღაც ძალიან გამიჭირდებოდა და აი ეზოში და ისე წიგნების კითხვა და რაღაც ეზოში თუმცა სიმღერა მოგვენატრა დარწმუნებული ვარ ამ თვეების განმავლობაში ხომ ასეა დაგვაკაულა ჩემები კი მღერიან და სახლში ცოტა მღეროდით მაგრამ მამღერი თავსი ხალისებით ასე ვთქვა ხო? კარგი. და რა შეიძლება ჯგუფ ალილოს მე მაინტერესებს აი რაიმე სიახლეზე თუ არის საუბარი სამომავლო. ახალ სიმღერაზე მუშაობთ ახლა პოპურზე, ქალაქურ პოპურზე და მალე ჩაიწერ. მოგეთ არჩერდებით შეიძლება ასე ითქვას. კარგი და ახალ სიმღერას რა შეიძლება მე როგორც ვიცი დღეს ცოცხალი შესრულებაც გვექნება. კი. და მოდი ჯერ ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და შემდეგ უკვე ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერაზე, რომელთაც გვესტუმრე. ცოტა ხალისი შემოვიტანოთ აი. ანუ მხიარული სიმღერა გაჟღერდება ახლა ლაივში, როგორც მივხვდი, მთვარის სიმღერა, ვიცით ეს სიმღერა ჩვენ. კი ბატონო, იცის ჩვენმა მსმენელმა, ვისაც უყვარს არ დაიდარდოთ, ანუ ვისაც უყვარს ზოგადად ჭეშმარიტი ქართული ჰანგები და სიმღერები, ასე რომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად აქტიურად მოღვაწეობ ჯგუფ ალილოში სოლო სიმღერებიც იქმნება, იწერება, რომელსაც შენასრულებ. ანუ სოლო კარიერასაც ვაგრძელებთ, ხო? შეიძლება ასე ითქვას. ეს სიმღერა რაი გაგცნერეთ განსაკუთრებით ზურფასი და ემოციურად დატვირთულია ჩემთვის, რადგანაც ქალბატონო მაცოცომ ასე თქვა მინდა რომ შენი მღეროო და მაჩუქა ეს სიმღერა. დღეს ფაქტობრივად მეორე სიმღერა გაჟღერდება რომლის ავტორიც მაცოცო გახლავთ, კი მაკა ზამბახიძე წარმოადგინა და ეს გახლავთ სათვალავი ამერია, ხო? კი. ჩემი შვილის ნათლია ქალბატონი მაცაცო, ტექსტი გიაკობახიძეს ეკუთვნის, ჩემი ძმაკაცის мама და ძალიან რაღაცა ისეთი ოჯახური. ხო, ძალიან ახლობელია ჩემთვის ეს სიმღერთან ტექსტიც ისეთია. ძალიან თქვი. და რომელ სტუდიაში დამზადდა? ბრავო რეკორდში ჩაიწერა. მადლობა მინდა ვუთხრა ამ სტუდიას და ირაკლი მეთისაშვილმა გააკეთა არანჟირება. ესე იგი, მუსიკის ავტორი. მადლობა მინდა ვუთხრა. მაცაცოების კვერაზია, ტექსტი გიაკობახიძეს ეკუთვნის, არანჟირება ირაკლი მეთისაშვილს. განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ მაცაცოს.